목의 싸움을 비춰 미의 싸움을 비. 자주가 돌봤 매민다 가가와키 조간 스카데바다 가모이흐마우로. 아 가모이흐마우로. 바톤 비지나 요한이 슈리스 프레스 컨퍼런시아 샤에츠만 간에츠카다로 다돈 도쿠멘테비 아이 도쿠멘테비. 아 라체헤바 라 도쿠멘테비 아마제 데탈우랏 에흐라 모가흐시넵테. 에세헤바 아 콘크레투랏 비즈니스 아 로멜리츠 იქნა განადგურებული ლაშა ნაცვლიშვილის და გელა ხვედელიძის ხელით. ეხლა მე კონკრეტულად დავიწყებ საუბარს, რა ბიზნესი იყო ეს და რა ინტერესები ჰქონდათ იგივე ლაშა ნაცვლიშვილს და გელა ხვედელიძეს ამ ბიზნესის განადგურებაში. ეს პიროვნება, ვისაც გაუნადგურეს ბიზნესი, არ მალავს არც თავის სახელს, არც თავის გვარს. მან ამდენი წელია ვერ ნახა სიმართლე და მან მე მომმართა როგორც უფლებადამცველს დახმარებისთვის და აუცილებლად ამ ყველაფერს მე გავაჟღერე. ახლა რაც შეიძლება ეს რა ბიზნესი? შეპესე გიორგი დაფუძნდა 2001 წლის მარტში. მისი ძირითადი დამფუძნებელი არის შეპესე გიორგი, რომელმაც 2001 წელს თებერვალში გაიმარჯვა ტენდერში. აღადგინა ხრამი რუსთავის სარეზერვო 1968 წელს აშენებული უმოქმედო ამორტიზირებული მოკლე წყალსადენი. აღდგენა და მომხმარებელს მიაწოდა ორჯერ მეტი რაოდენობის წყალი, ვიდრე ადრე რუსთავ წყალი აწვდიდა. ანუ ეს პიროვნება არის ზურაბ მაისურაძე, შეპესე გიორგის სასმელი წყლის მომპოვებელი ეროვნული კერძო კომპანიის დამფუძნებელი. 2003 წელს მას მოუვიდა ბატონი გელა ხვედელიძისგან ძალიან საინტერესო ბრალდება. საქართველოს სახელმწიფო უშიშროების სამინისტროს ქვემო ქართლის რეგიონალური სამართლოს უფროსმა ვიცეპოლკოვნიკმა გელა ხვედელიძემ განვიხილა რა მოკლეული მასალები ქალაქ გარდაბნის შეპესე გიორგის უკანონო სამეწარმეო საქმიანობის შესახებ და ეს მთელი ეს არის დოკუმენტი. მე ახლა გაჩვენებთ აი ამას. ეს არის დოკუმენტი, რითაც ამ ადამიანს, ანუ შეპესე გიორგის სრული უფლება ჰქონდა ანუ ეწარმოებინა თავისი ბიზნესი. ანუ ეს არის დოკუმენტი, რითაც სახელმწიფო მისცა მას უფლება ეწარმოებინა სრული ბიზნესი, მაგრამ თავისი ბიზნესი, მაგრამ საინტერესო აქ რა არის? საინტერესო აქ ის არის, რომ ჯერ საერთოდ უშიშროებას რა ხელი ჰქონდა ბიზნესში. ბიზნესის და საერთოდ ამისთვის არსებობს სხვადასხვა იგივე პროკურატურა და სხვადასხვა სამინისტროები, რომლებსაც შეეძლოთ ამის გარკვევა. ასევე აქ საინტერესოა რა ხელი ურევია ლაშა ნაცვლიშვილს. აგერ მოგახსენებთ, ამ ბატონმა მაისურაძემ მიმართა ბატონ ბიძინა ივანიშვილს და მოგახსენებთ საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ბიძინა ივანიშვილს შეპესე გიორგის დამფუძნებელი ზურაბ მაისურაძის მიმართვა. მე არ მინდა გავაკეთო კომენტარები და ამიტომ გადმოგცემ ლაშა ნაცვლიშვილის ხელმოწერილ დოკუმენტს, როცა ის ბრძანდებოდა საქართველოს უშიშროების მინისტრის მოადგილე. ხსენებული დოკუმენტით მან შეგნებულად გაავრცელა ცილის მწამებლური ინფორმაცია, ხოლო როცა ვერც ამით ვერ დამაშინეს, მერე გენერალური პროკურატურის მეშვეობით აღძრეს სისხლის სამართლის საქმე. ამასთან საყურადღებო ასევე დღევანდელი დღისთვისაც, რომ ბატონმა ლაშამ ისე მოაწერა ხელი ჩვენს წინააღმდეგ შექმნილ რვა ზვერდიან ცრუ ბრალდებებს, რომ ჩვენს ორგანიზაციაში არავინ არ შემოსულა და არავის არაფერი არ უკითხავს. ეს აგერ არის ბატონ პრემიერთან გაგზავნილი დოკუმენტი ამ პიროვნების მიერ. ასევე ამ პიროვნებას შეტანილი აქვს პროკურატურაში, რომ ბოლო-ბოლო გამოიძიონ მისი ბიზნესის განადგურების საქმე, რომელიც განადგურდა 2005 წელს. და ასევე საინტერესოა აგერ მე წარმოგიდგინეთ ხვედელიძის, აი აგერ არის ლაშა ნაცვლიშვილი, სადაც ის წერს, რომ ეს ასევე, ანუ პირველი დარტყმა ამ პიროვნებას მიაყენა გელა ხვედელიძემ, რომელიც 2003 წელს იმყოფებოდა ესე იგი ქვემო ქართლის უშიშროების ხელმძღვანელის თანამდებობაზე და მისი ზედამხედველი იყო ლაშა ნაცვლიშვილი, უშიშროების მინისტრის მოადგილე. აი ეს ლაშა ნაცვლიშვილის კი უკვე დამაგვირგვინებელი ესე იგი დოკუმენტი გაკეთებულია 2005 წელს. არსებობს ფაქტები, სადაც საერთოდ არავინ არ შესულა, არც პროკურატურა, არც უშიშროება, ჯერ უშიშროება საერთოდ არ ეხებოდა ბიზნესის შემოწმება,
am shepeseshi da ar momxtara am shepeses sakmianobis shestavla rogor unda momxtariqo rotsa qvela mitsoda ro am shepeses litsenzia konda da ager litsenzia amitom motivi litsenzia gaxta ro agar litsenzia ratkma unda anu ai ager kho ai ager motivi gaxta is ager kitkhulobde kidev ertkhal tsavikitkhav batoni gela khvedelidzis დადგენილებას საქართველოს სახელმწიფო უშიშროების სამინისტროს ქვემო ქართლის რეგიონალური სამსახურის უფროსმა ვიცეპოლკოვნიკმა გელა ხვედელიძემ განვიხილა მოკლეული მასალები, რა მოკლეულ მასალებზეა საუბარი, შემოწმება არ ყოფილა ამ საწარმოში, ქალა გარდაბნის შეპესე გიორგის უკანონო სამეწარმეო საქმიანობის შესახებ. როგორ გამოდის უკანონო, როცა ამ კომპანიას აქვს ლიცენზია? კი ბატონო, აქ ჩემ ეჭვი არ არის, აქ ფაქტები ძარცებულს. შეპესის უპროცესორ გარდაბნის წყალს კონდა შეპესე გიორგის დავალიანება 1,200,000 ლარი. გარდაბნის წყალზე თბილს რეს, ანუ ერთად კონდათ. ერთს კონდა 1,000,000, მეორეს კონდა 200,000. ეს პიროვნება შეპესე გიორგის დამფუძნებელი მოითხოვდა, რა თქმა უნდა, ამ თანხის დაბრუნებას. გარდაბნის წყალი და შეპესე, ანუ ისა თბილს რესი უბრალოდ თანახმა იყო თანხის დაბრუნებაზე ოღონდ ნაწილის, 30%-ის. ოღონდ უნდა გაფორმებულიყო ეს ისე, რომ დაბრუნდა მთლიანად ეს თანხა. რაზეც უარი განაცხადა ბატონმა მაისურაძემ და ამის შემდეგ წავიდა მასზე სერიოზული ზეწოლა. რის შედეგადაც, აი ძალიან საინტერესო ფაქტი, რა მოხდა ბოლოს 2005 წელს. მას შემდეგ, რაც ვერ მოხერხდა შეპესე გიორგის ხელმძღვანელობის დაშინება, დაპატიმრება, 2005 წელს ხრამი რუსთავის მოკლე წყალსადენის ფიზიკური განადგურების მიზნით 10 კილომეტრიანი ქრომირებული მილსადენი ამოიღეს მიწიდან, მილები დაჭრეს და ჯარჩი გაყიდეს. აგერ დოკუმენტები ბატონო ბიძინა, აგერ დოკუმენტები ბატონო ირაკლი და აგერ დოკუმენტები ბატონო ლაშა. სარეზერვო იყო, როგორც აღნიშნეს. ეს წყალსადენი იყო სასმელი წყლით ამარაგებდა გარდაბას. სარეზერვო არის. ხო, ანუ აგერ ხო, არა, ეს არის, ესე იგი, შეპესე გიორგი კიდევ სასმელი წყლის მომპოვებელი პირველი ეროვნული კერძო კომპანია. რაც შეიძლება უშუალო აი ამ ახალ ხელისუფლების პირობებში ბიზნესის ზეწოლასთან დაკავშირებულ ფაქტებს თქვენ განაცხადეთ ამას წინათ, რომ გაქვთ ინფორმაციები აი ეხა ბოლო პერიოდში მოხდა რაღაც ბიზნეს ზეწოლასთან დაკავშირებული. კი, რა თქმა უნდა, მოდით ახლა დავიწყოთ, დაუბრუნდეთ იმ ბიზნესს. საუბარია, მე საუბრობდი, რომ მე ეს ინფორმაციები მომაწოდეს კვერცხის და ქათმის წარმოებელმა ქართულმა ბიზნესმენებმა, რომლებიც მათი უსაფრთხოებიდან გამომდინარე ამ კაცმა გვინდება ჩაიდენ თქვა და მომაწოდე დოკუმენტაცია. მაგრამ ისინი ჯერჯერობით თავს იკავებენ. აქედან გამომდინარე, მე მათ ჯერჯერობით მათ სახელებს ვერ დავასახელებ, ისევ მათი უსაფრთხოებიდან გამომდინარე. მათ მითხრეს, რომ იმპორტის უარგისი, კვერცხის იმპორტის ბიზნეს ლობირებდა გია ხუხაშვილი და ლაშა ნათლიშვილი. ეხლა რაც შეეხება, მოდით მივყვეთ მეორე დეტალს. აუდიო ჩანაწერში, რომელიც გამოაქვეყნა ელისო კილაძემ, ბატონი გელა ხვედელიძე საუბრობს, რომ ჩვენ შემოგვაქვს 6 ცენტი ნახევრად იმპორტული კვერცხი და იმპორტულმა ბაზარმა უნდა იმპორტმა უნდა დაიკავოს ქართული ბაზარი. მაშინ მე თქვენ გეკითხებით, აი კიდევ დღევანდელი რომ როგორ იკვეთებოდა ჯერ კიდევ 2003-2005 წლებში ლაშა ნაცვლიშვილის და გელა ხვედელიძის მეგობრობა. მაშინ ამ შემთხვევაში ვამბობ, ამ ორ კავშირს, რაც ახლა დავასახელე, გელა ხვედელიძის და ბიზნესმენების მოპოვებულ ინფორმაციას, რატომ არ შეიძლება კონდეს ერთმანეთთან კავშირი? ერთმანეთ კი არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ესია. რა შეიძლება სხვა თემას, რა შეიძლება იგივე ბიზნესს. მე დღეს დავამტკიცე ამ დოკუმენტებით, რომ არსებობს ბევრი დოკუმენტები და ერთი მინდა მოწოდება გავაკეთო, რომ ამ კაცმა მართლა გმირობა ჩაიდინა, არ შეეშინდეს მინდა უთხრა არავის. თუ ვინმეს რამე ამ ადამიანების წინააღმდეგ აქვს და თვითონ არ სურს თავისი გამომჟღავნება, არაა პრობლემა. მე ბოლომდე ვიბრძოლებ უკვე ჩემს, ასე ვთქვათ, ჩემს წინააღმდეგ რა კამპანია წამოვა, როგორი კამპანია, უკვე სულ არ მაინტერესებს. ფაქტიურად მათი მიზანი იყო თავიდანვე ჩემი განადგურება, რომ ასე აქტიურად არ დამეწყო ეს ყველაფერი და ძირში მოეკლათ, მაგრამ მათ ეს ვერ შეძლეს. ამიტომ მე ბოლომდე მივაწვევი, ანუ იცით რა არის, საქართველოში უნდა დამთავრდეს კლანური რეჟიმი. ჩემთვის სულ ერთია, კლანური რეჟიმი იქნება ადეიშვილ, კეზერაშვილის თუ ნაცვლიშვილ ხვედელიძის. ცოტა ხნის იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი და ლაშა ნაცვლიშვილი მოდული შენობა
Როგორ შეიძლება ჩემი შანტაჟის ყოფილი ყოფილიყო. Მაგრამ დღეს მე ამ დოკუმენტაციით დავამტკიცე, არა მარტო ზეპირი საუბრით, დოკუმენტაციით დავამტკიცე, რომ დაიწყოს გამოძიება ამ ყველაფერზე და დაერქვას ყველაფერს თავის სახელი და აქედან გამომდინარე მე ძალიან გულიმწყდება, რომ იგივე ბატონი პრემიერი რომელიც მიმართაც კიდევ ვიწკრო, ძალიან დიდი სიმპათიები გამაჩნია და იგი მე უკვე ვარაუდობ და ადრეც საუბრობდი, რომ იმყოფება გარკვეულ ინფორმაციულ ვაკუუმში, ჩაუდგეს ამას ყველაფერს სათავეში და კარგად ნახოს, აი ეს გამოიძიოს ეს წერილი, რომელსაც მას მისწერა ამ ბიზნესმენმა და რომელიც ითხოვს ამდენი წელია მისი საქმის გამოძიებას და იგი ვერღებულოს შედეგს, იმიტომ რომ დღესაც, ანუ დღესაც ხელისუფლებაში იმყოფება ლაშანაცვლიშვილი. უყურეთ რა საინტერესოა, ეს მოხდა, ანუ ამ პიროვნებაზე ზეწოლა დაიწყო, როდესაც ლაშანაცვლიშვილი იმყოფებოდა ნაციონალ იმის უკაცრავად ედუარდ შევარდნაძის ხელისუფლების პერიოდში უშიშროების მინისტრის მოადგილე, შემდეგ უკვე ლაშანაცვლიშვილი ნაციონალური მოძრაობის დროს იმყოფებოდა ასევე უშიშროების მინისტრის მოადგილის თანამდებობაზე და ეხლა უკვე არ გენერალური პროკურორის მოადგილე. ანუ ბუნებრივია ამ პიროვნება ვერ ნახა თავის სამართალ. Ara, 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 აღძრული მაგაშია საქმე. Ანუ არა, საინტერესო თემა რა არის, როდესაც არა, არა, კიდევ საინტერესო კითხვა დამისვით და საინტერესო პასუხს გაგცემთ. ზურაბ მაისტრაძე იყო თუ არ ვთქვი დაბარებული პროკურატურაში და იცით რომელ გამომძიებელთან გააგზავნეს, რომელიც ზუსტად გვარი მეშლე თუ არ ვთქვი გახოკიძე, აა ეს პიროვნება, რომელსაც წვლილი უძღვის ჯერ კიდევ 2005 წელს მისი ბიზნესის განადგურებაში. მაშინაც იგი პროკურატურის სისტემაში მუშაობდა და დღესაც როცა იგი გააგზავნეს, იგი მივიდა და დახვდა ეს გახოკიძე. Ну ეხლა სასაცილოა და როგორ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ამის იმედი, რაც ეხება მე რატომ მომართავენ? Მე დავიწყე, სანამ ეს ბინძური კამპანია აგორდებოდა ჩემს წინააღმდეგ, მე დავიწყე მამხილებელი მასალების გამოქვეყნება და ინტერვიუს მიცემა ამ სამი ადამიანის წინაამდე, ქუხაშვილი, ნაცვლიშვილი, ხვედელიძე და აქედან გამომდინარე ბუნებრივია გაუშთა, როდესაც სამართალს ვერ პოულობენ, ბუნებრივია გაუშთა სრული უკვე რა ფაქტები თუ ჭირავთ მომაწოდონ და როგორ გითხრათ, საზოგადოებას მივაწოდოთ და ასე გავასაჯაროთ ეს საქმეები. Არა, ეხლა იცით რა, ბატონო ზურემ, იქ პროკურორსაც მიმართა. Ხო, პროკურორსაც მიმართა, ქალბატონ თიაწულუკიანსაც მიმართა. Пиради убралот не ар წამომიღია ის წერილები, რომელიც მან მისწერა ბატონ პროკურორს და ქალბატონ თიაწულუკიანს. ესენი მე არ წამომიღე, მაგრამ მე წამომიღე თავარი, როდესაც იგი მიმართავს ბატონ ბიძინა ივანიშვილს. შემდეგი, არა, რას ვაპირებ? ჯერ ვაპირებ, რომ გამოიძიონ ეს საქმე, აგერ ყველაფერი პიროვნებაც არის, არ მალავს ბატონი ზურაბ მაისურაძე. პიროვნებაც არის და აგერ უამრავი მთელი ტომები არის ამ საქმის. Და პიროვნება პირდაპირ ხელსადებს, როგორ გაანადგურა მისი ბიზნესი ლაშანაცვლიშვილმა და გელახვედელიძემ და გამოიძიონ, ანუ მე, ანუ პირველ რიგში წაიკითხოს ბიძინა ივანიშვილმა პირადად მის მიმართ მიწერილი წერილი, რომელსაც წერს ბატონი ზურაბ მაისურაძე. აი, რაც შეეხება უკვე აი საიასო თქვენ უკეთობას განაცხადეთ, რომ არა, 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 მე არ ვამბობ, რომ გაგიმარტავთ. მე ძალიან მალე მოვა დრო და მოვითხო უკვე საერთაშორისო ექსპერტიზას ამ კადრებისას. ეს ერთი. მეორე ის, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც მე მორალური ზიანის ანაზღაურებას ვითხო, არა აქვს მნიშვნელობა ეს კადრები იყო რეალური თუ არარეალური, ამ შემთხვევაში მე დავზარალდი და ზარალი მომაყენა გელახვედელიძე. მაგრამ მე გუშინაც განვაცხადე თუ რატო ეს ამ რისთვის გამოვიყენებ აღებულ თანხას. ორი
თემა პირველი შეიძლება შევქმნა უფლებადაცვითი არასამთავრობო ორგანიზაცია რომელიც გააგრძელებს ადამიანის უფლებებზე ბიზნესი იქნება ეს თუ ჩვეულებრივი ადამიანები მათ გაცვლას და მეორე შეიძლება შევქმნა ადამიანის უფლებების დაცვის ფონდი ანუ ან ერთ შევქმნი ან მეორეს ნუ ეს უკვე ცოტა მომავლის თემაა სხვა თემაზე შეგეკითხოთ და უბრალოდ